მოქმედი კანონის თანახმად უმაღლესი საბჭოს დეპუტატები უმაღლესი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის ვაკანტურ თანამდებობაზე არჩევანს ერთ კანდიდატზე აკეთებენ. ოპოზიციონერი დეპუტატები კი თვლიან, რომ პოზიციაზე უალტერნატივო კანდიდატი არ უნდა ირჩეოდეს და კანონში ცვლილებებია შესატანი. კანონპროექტი იურიდიულ კომისიას უკვე მზად აქვს, რომლის თანახმად არჩილ ხაბაძემ საკანონმდებლო ორგანოს უსგოს თავმჯდომარის პოსტზე დასამტკიცებლად არა ერთი, არამედ ორი კანდიდატი უნდა გადაუგზავნოს. საკონკურსო კომისიის ნახევარი კი მესამე სექტორის წარმომადგენლებით უნდა იყოს დაკომპლექტებული. კანონპროექტთან დაკავშირებით შეკითხვები აქვს და მის აუცილებლობას ვერ ხედავენ მართველი გუნდის წევრები. კომისიებს ალტერნატიული კანონპროექტის განსახილველად 14 დღიანი პერიოდი მიეცათ. უსგოს თავმჯდომარის ვაკანსიაზე მთავრობის თავმჯდომარე დღეს წარმოადგენს მხოლოდ ერთ კანდიდატს და რა თქმა უნდა ახალი კანონით და კანონპროექტი ითვალისწინებს, რომ ის ისევე არის წევრი უსგოს და ასევე არის ვაკანსია და იქაც მეტი საშუალება რო ჰქონდეს უმაღლეს საბჭოს, ასე ვთქვათ, არჩევანი მეტი ჰქონდეს წარმოადგენოს ორი კანდიდატი დასამტკიცებლად. იქ არის რამდენიმე პუნქტი, რასაც მე შეიძლება ვერ დავეთანხმო, თუმცა არის რამდენიმე პუნქტი, რომ სრულიად გასაზიარებელია, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს ამას ყველაფერს აკეთებს ირაკლი ჯაშის კანონპროექტი, მაშინ ჩვენ უბრალოდ გამოვიტანოთ ის ირაკლი ჯაშის კანონპროექტი უყარას კენჭი და იქ გამოჩნდება.